ნაწილი თუ დაუწერელ კანონებს. მიდის და მიექანება თავისი დიადი მიზნებით, შთაგონებით და აი იმ მუშიად სარაგდებს კაცთა მოდგმის უწყებ ინდივიდებს, რომელთაც სურთ წყიისბრივ მყოფი ბუნებრივი სიმდიდრე საკუთარი მიზნებისთვის გამოიყენონ. სამწუხაროდ ვერ გრძნობს მათი აღუვრთებელი საწყაუდი, ბუნებას როგორ უჭირს, როგორ სტკივა, როგორ განიცდის ადამიანთა უიმობელ ქმედებას. სამყარო დაბადებიდან დღემდე ბუნებასა და ადამიანს შორის ხილული თუ იდუმალი ჭიდიურია. ადამიანი ცდილობს პირონთმილი საოცრების გარდაქმნას, ახლით ჩანაცვლებას, მაგრამ ბუნება ზოგჯერ უხმო და ზოგჯერ მჭექარედ საკუთარ კალაპოტში მიდის და მიიქანება. და იქ, სადაც ყველაფერი კოსმოსური სიზუსტით მკვიდრობს, სადაც ხევი მთას მოდებს, მთა ხევსა, წყალი ტყეს, ტყე მდინარედ, ყვავილი მიწას და მიწა თავის აღზრდითა მცენარედ. მე უბრალო მოგვწავს, რა უფლება მაქვს ეს სიძულვე დავანგრიო. ამიტომაც მე ხომ ყველას მონავა, პირზე.